მედი და მედი. რა მოგეწონა? კითხარი დაალაგე მეთქი, შეატორ დაალაგე. ა? არ გაქვს პასუხი? აა. რო კითხო ყველაფერს შენალაგებ არა? აუნს გავაფერადებ, რა და გამანდებს თან. ეხლა ვითომ ახლა შვითან მიმართებაში ხელსუში მელაპარაკში, ვაი შენს ბატონს. რა გეშველება ფოჩქო, რა გეშველება. ახ რა ვქნა მეგობრებო, რა მითხარით რა. აი მდგომარეობაში რა ადამიანი რა უნდა გაკეთოს? კაცი რომელიც არ მუშაობს. აი ყველა კაცი რომელიც აი დიალოგები. კაცი რომელიც ქალის არჩენია. კაცი რომელიც 24 საათი წევს. აჰა. ვინ არის ეს კაცი? ამგან გელაძე. აჰა. გაუბის პასუხისმგებლობებს. აჰა. დიახ. აგუ თელი 8-19 ასლარი არ შემოუტანია ოჯახში თვეში. დიახ, მერე. ეხა შეადგინა 220 ლარი მისმა ბიუჯეტმა ოქტომბრის. მერე. და სადმუშავს გელაძე? კი, სადმუშავს გელაძე. მოვლენებია, გაბათარი. კი, კი, ვიცი. შაშას კამები გატეხა. კი ბატონო. თავზე დაგომდი. კი ბატონო. წესაც არეულია, ჰაბიტუს შეხედეთ. დიახ, ხა, ჰაბიტუსი რა. ასენო ნერვოტები. აი, აინტერესებს სახე. ანალიზის დასმული მეგობრებო. კუდი מאחורას, კაკა შეშლი ადამიანის გარემო მაქვს. მე პოჩო. გავაგდი. და შეიძლება შენთან ცხოვრება. ოჯახი არ გინდა. გასაგებია. აბა შევეკითხო შვილს. დაანებეთ შვილს. 7 წლის ბავშვს დაანებეთ. ამურევ შენს კონფლიქტში. დაანებეთ თავი. მე მაინტერესებს შვილს. დაანებეთ თავი მამუკა. ბავშვს ნუაძლებს 11 ფიქრის თავს. არ მაინტერესებს კუთხარი და. მამიკო თვით ახარ ნაწყენ. მამ. მამიკო თხარ ამით ნაწყენ. გასაგებია. არ მაინტერესებს ხედავთ. იმუშავეთ ხო და იშრომეთ ხო? კარგი. კიდე რა გქონდა? სხვა მამებია თქვენ. კარგი, მილიონერი მამა გინდა ხო მამა როკა? არა, ჩოლებრივი მამა. ჩოლებრივი მამა. საშუალო ხაფასი 400 მონამა. ზარები არც მდიდარი, მე მე ჩოლებრივი მამა. საშუალო ხარ. ანუ დაცალი მამიკო არ გეყოფილოს ხო მამა? 300-400. ეგეთ მამიკო არ გინდა ხო? არა. დედის კისერზე არ იყო. გაჩედი? არგი მამა ვინც არის? ან აი მამა ხარში. რო არ მუშაობ, აბა რა? დედი გოგო არ ჩასწავლა. არა, არა. ჩენი ერთი წუთმა თქვენი ნუ ეხლა ხანდახან შემოაკფული ეგეც რაღაცა გან მე გააგზელე შვილო მე გააგზელე მაშინ აფე ამკითხო გააგზელე და 15 წლის ასაკში როგორ იყვის ასაკუთა 7 წლის ბავშვი რას იყვია ხა რა აზრი თა როგორ შეიძლება თავის აზრი ცუდად თუ კარგად მე თქვა ბავშვი რა აცალე მაშინ კიდე შენი უამს უსგავსობა გამოავლინო და ან მოდი გისმენთ ასე ჩემო მეგობრებო. ძალიან მწუხარო ასე სიტუაციაში ამოყავით, მაგრამ რა ვქნა. ერთ ახაც ყველაფერი გადაწყოს.